ფეხეკრებით შეგვიძლია რომ ახლა გადავინაცვლოთ უკვე ნატა ტაბიძესთან, რომელიც სხვადასხვა ფილმის გადასაღებ მოედანზე იმყოფებმა ჩვენმა მაყურებელმა. ჩვენი ეთერის საშუალებით ილო უკვე შეიტყო იმის შესახებ, რომ მიმდინარეობს ქართული მხატვრული ფილმის გადაღება 6 თაყაიშვილის ცხოვრების შესახებ და სწორედ გადაღების პროცესს დავესწრებით ახლა ყველანი ერთად, რომ ნახოთ რა ხდება. მე ძალიან მაინტერესებს პირადად. ნატა დილამშვიდობის, მოგესალმებით და გისცემ საინტერესოა. მე ახლა ეროვნულ ბიბლიოთეკაში ვიყავ, სადაც რეჟისორი ნიკოლოზ ხომასურიძე 6 თაყაიშვილის ცხოვრების შესახებ ფილმს ფილმის სახელწოდება 6 იქნება და დღეს გადაღების მეორე დღეა. მოგესალმებით ნიკოლოზ დილამშვიდობის. ძალიან სენსიტიურ თემას შეეხეთ. პირველად უნდა გააცოცხლოთ მე-19 მე-20 საუკუნე და ძალიან დიდ სირთულებთან დაკავშირებული. თუმცა მაყურებელს შევახსენებ, რომ ნიკოლოზის სტილი, ასე ვთქვათ, მას უყვარს ყოველთვის, როდესაც ისტორიულ თემებს ეხება ხოლმე. აი კონკრეტულად აი დღეს რა სცენას იღებთ? დღეს ვიღებთ, როდესაც მარსელიდან 6 და ემიგრაცია გადადის უკვე პარიზში და მატარებლის კუპეში სხედან 6 თაყაიშვილი, ნინო პალტარაცკაია, მისი მეუღლე და იოსებ ელიგულაშვილი. და საუბრობენ საკმაოდ საინტერესო 6-ის განცალკევებული განძის ჩემოდანი უკვე თავისთან უდევს, რომელსაც აღარასოდეს განეშორება და აი ეს საკმაოდ საინტერესო საუბარი ვითარდება მათ შორის. კი ბატონო, ნიკა, მე რამდენადაც ვიცი გადაღებები არა მარტო თბილისში, საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და მათ შორის საფრანგეთში იქნება პარიზში. თუ შეიძლება დეტალებიც რომ მოგვიგო. დღეს მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ეროვნულ ბიბლიოთეკას, რომელმაც ნება დაგვწოდა აქ ვიღებთ მატარებლის სცენას და შემდგომ უკვე 6-სა და ნოე ჟორდანიას შეხვედრის სცენას. პირველ შეხვედრა, როდესაც გადაწყდა განძის გატანის ბედი. და ჩვენ გადაღები გვექნება თბილისში, საგურამოში გადავიღეთ უკვე, მაგრამ კიდევ გეგმავთ ბათუმში და შემდგომ უკვე იანვარში პარიზში. და ის პარიზში დასრულდება გადაღებები. კი ბატონო, ერთ-ერთი ალბათ ყველაზე დიდი სირთულე, როდესაც ისტორიულ თემას ვეხებით, არის ისტორიის დედმიწევნით ცოდნა და მათ შორის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია დეკორაციის და ამ ყველაფრის გაცოცხლება. მოსამზადებელი პერიოდი რამდენად ხანგრძლივი იყო და აი როგორ ფიქრობთ, შედეგი იქნება ის, რაც ჩაიფიქრეთ? ისტორიას ასე თუ ისე ვიცნობთ, საკმაოდ კარგად იმ პერიოდის ისტორიას შესწავლილი გვაქვს ადგილების სათანადო არის შერჩეული თბილისში და გუშინ წინ მქონდა გადაღება ხელოვნების სასახლეში და მათაც მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა და გიორგი კალანდიას, რომ ლამაზ ვითარებაში მოგწეს ფილმის გადაღების უფლება და აუცილებელია გადასაღები ადგილის შესაბამისობა იმ დროინდელ პერიოდთან და მაქსიმალურად ვცდილობთ ამის გამოყენებას. მაქს თბილისი რომ გავდეს და 5 ოქტომბრიდან ჩვენ ვიწყებთ 6 ხარგასაჭერ კამპანიას და 6 მეზე ყველა შეიძლება შევიდეს და ძალიან საინტერესო ისტორიები ნახოს გასაცხლებული. მადლობთ და რამოდენიმე სიტყვით მინდა ბატონ რეზო ჩხიკვიშვილს მივართო. მოგესალმებით ბატონ რეზო. ბოდიშს გაგიხდით გადაღების პროცესში. შემოგეჭერთ, მე რამდენადაც ვიცი თქვენ დროებით ხართ ჩამოსული, მალე მიდიხართ, აი თქვენი შეფასება მაინტერესებს რამოდენიმე სიტყვით, პროცესი როგორ მიმდინარეობს? ჩვენ უკვე გქონდა პირველი გადაღების დღე. მე საერთოდ ძალიან კრიტიკული ვარ ჩემი თავის მიმართ. კრიტიკული ვარ საერთოდ ყველა როლების მიმართ და ყოველთვის შევიდანებულებ. მაგრამ ეხლა ჩვენ გადაღებული მასალა ნახეთ და მით უმეტეს ფოტო ტრაბახში არ ჩავმართათ, მაგრამ რაღაც ძალიან ისეთი იმედიანად ვარ, რომ ჩვენ აი ამას, აი ჩვენი ჯგუფი ამას დამძლევთ და ძალიან კარგ შედეგს მივაღწევთ. დღეს არის მეორე გადაღების დღე და პირველად ვხვდები ეხლა ამ სიტუაციაში ჩემს მეუღლეს ნინო პალტარაცკაიას, რომელსაც რანაწერეთელი განასახიერებს და აქ კიდევ უფრო აღელვებული ვარ, იმიტომ რომ აი ფიქრობ, ეხლა ვეკითხები როგორ არის ცოლ-ქმარი, რომელიც უკვე კარგი 20 წელი ერთად არიან, ხო? ძალიან დიდი მადლობა. დანარჩენს უკვე მაყურებელი მაისში ნახავს. მოკლედ ველოდებით სრულმეტრაჟიან ფილმს 6 თაყაიშვილის შესახებ. მე გადამღებ ჯგუფს წარმატებებს უსურვებ, გემშვიდობებით კარგად. მადლობა ნატა, გემშვიდობებით.